გეტყოდი რაღაცა იმა. შემოგევლეთ ბიჭებო, გენაცვალეთ. ქრისტე აღდგა, ხარხო. ჭეშმარიტად აღდგა, გენაცვალეთ მე თქვენ. არა, ერთი ორი კვერცხი კი უნდა გქონოთ რა გაღაცდელი კვერცხი, მაგრამ ეს არის ბიჭო ბავშვობა შაშენილი, სულ დალეცა. შენ კიდე ახ ხარ, ხა? ვისი უნდა? აღდგომა მაინც წასულიყავი შენებთანა. შენებთან არა, შენები თვინ გეუღრევინა კვერცხით. გელაპარაკი ახლა მას, არ ვიყავი წასული. როდის კაცო მე არაფერი გამიგია და შენ როდის იყავი წასული? საგეცალა, შენ ჩემთვის. სტარამ შეგამეიფხიზნე, შევედი და ჩამევედი მე უკვე, აბა სწრაფი ვარ ხანდახან ორი მგონია თუ არა. ო, შენ რას დაგინახავდი ბიჭო, რამდენი ხალხი იყო იქა, აქადან ჩამოსული კაცო. თელავში საცობი კაცს არ უნახავს. აი ახლა იყო. ესე იგი, მე რო თბილისელები მეგონა, სულ სოფლელები ყოფილან ეგენი, აიო. აი ეს პასია ძამია. მე რო შევედი ორთაჭალის სადგურში და თერჯოლისკენ, ნახშირელისკენ გადასახვამდე გამწევს თქვა, როდე ვიძახე დილუვის სადგურიდან გამაგონა კაცო. მე გავდივარ აგერ. ისე იყო დაცლი ქალაქი იქიდან გამაგონა, აბა. ჯერ მარტო რა სოფლები ჩამოთვალა, მაგი დამახსოვრება არ გინდა. ჩადი რა ჯუმლა. სადა ნახშირეღელე სად ჯუმლა. არა ძმაო რა. თქვენ რა ქენით ბიჭო, იყავით გასულები ან ქალაქიდან? გოგი იყავს ტრედიაში? იყავი, გეტყობა, ეგ წნიანი გაქვს დახვრებილი. შენაგიო, იყავ, რო იცინი ეგრეო. შეიძლება სოფელი ღმელი არა, ხარ რა თვატყვები რა. სადღაც წავიდე, მამნატრები ხართ პირდაპირ უნდა გითხრათ რა, მამნატრები ხართ. ეხლა დღესა ხო ნახეთ როგორი ნახევარგაზე უმუშაობ. არ თავდება თუ უნდა გადავავს ამობელი მენისკივით უნდა გავაკეთო ჭიქები. აი დაკრე დავცხოთ ერთი ჩაწერას მორჩენ და მივაყაროთ ხო შკაკალასავით დალევა. ხო იცით ეგრეა, ხო იცით. სხვანაირად არ იქნება. არ იქნება. რა იყო ქანო შენ კიდე ჩამოვარდები და მაიბალები მართლა პრიუსივითა რაღაცა თქვი რა. ეგე ჩიტოვიჩის ისე გამოიყენეთ ეგ. რა გი? მე თავი დამანებეთ. რამოდენა კვერცხია ქნაჭა ვერ ლაპარაკ. ხო. ბატონო მარია, რამზად აგერ. რა ეგრეა. რა იო რა თქვა ბიჭო? არახათი აღარა მაქვს ბიჭო, რა უნდა მეთქვა აბა? მე ვიღუბე ძამია და მე ვივსით. რატო? უნდია ოჯახში. ამას თუ არ. დაიცა კაცო, დაიცა რას ძახი შენა რო ეხლა რო მე იმაში ეხლა რაო რასო? რასო? კაცო, არა, კაცო, რანაირად გაიგეთ. სუფრა კი გაშლილია, მაგრამ მე ვეღარ დავლე რა. შენ იყავი კარგად, ჩემოდაი არ მევიტყვი, სულ მე ჯანდაბას ჩემი თავი დაღვიძლი, მე დავლე შენ მაგივრად, არ არის პრობლემა მაგერია. ეგრე სად გამოგვადგა ჩიტოვიჩი გენაცვა თუ არა? მიდი შენა შევცხოთ ეხლა რეგიონალური ამბები, თორე მე მგონი ჩემდება ეს. დაიწყებ ზავია მე მაგრამ სადა რეგიონში შემები ამ კვირაში მითხარ? არ გამომხიზნებულად ერთი კვირა შეგენაცვალე აგე. მსოფლიო საინტერესო ამბებს რომ მივაწვეთ რა სიტყვის შენ? მე ეგ უფრო მიყვარს რო იცოდე შენ. აო და აგერ მოგახსენეთ ბატონო ერთ კაი საინტერესო ამბავს. მიდი აბა გამოხა. ეს აფრიკული ვირთხა ხო იცი შენ რომელია? როგორ არ ვიცი კაცო, აფრიკული ეგრეში ხო? აბა მას ეშობა აკური ვირთხა შო. მა აფრიკული. აფრიკული. ეს არის აფრიკული. ედასვენი, რა მე, რა აბა. ოდა თურმე მაგი ყოფილა გადასარევი გამნაღმველი. საპიორი რა. რასა? ანუ ბომს რო დაინახავს, მივა და გაინაღმავს? აბა განათლებული ვირთხები ყოლიათ აფრიკაში. რა ვიცი, ჩვენებს კანალიზაციიდან ვერამე იყვარ, დაძვრებია და ჩერჩეტობენ შიგნი უშნო. იგი რა ლიჯობს ვირთხა ყველას. მაგარია, მაგრამ ეხლა უყურე შენ და მოდი აბა ვცხადო თუ მართალია ერთი კაი დიდ ბომბსა დავაჭერინებ ხელში დედა შენსა. მოიყვანა აფრიკულ ვირთხასა და ვნახოთ აბა თუ გაინაღმავს. ხო. ბიჭო, რო ვერ განაღმავს? რო ვერ განაღმავს? ჰა? ვერ განაღმავს და გვეცოდინება რომ ეგ ამბავი ტყუილი ყოფილა, ეგ რა ვია. ერებს ამბობ ბიჭო. მე მერე დედა ჩემი? ხო, ნუ დედა შენი რავი 40-მდე ჩამოვარდება და მაგრამ იქნება ეხლა რა, მაგაზე არ ვიფიქრე. მართალია ხო, კაი დიდი ბოყოლია ბომბა. ეგეც შედა წავედი მე რა. ებუტება აქ. დედა შენი ესეთია დაგონაღამს უყველასა თვითონა. კარგი, ხო. მიდი, ჰა. იცოდით თქვენ რა, რომ ლურჯი ვეშაპის ენა უფრო მეც იწონის ვიდრე მთლიანი სპილო? აი, ხედავ შენ. მიდუარი მაგ ენას რომ ვერ ატრიალებს პირში. ამ სიმძიმეა ორი მოსატრიალებელია. როს მუის საცოდავად. აბა ბიჭო, აბა სპილოს ხედელის ტრიკინი საგაიგონია შენ. მარტივი საქმეა. რა მხედა ენა იქონია, მაგრამ სიგრძეში ჩემი ზედრის ენა უფრო დიდია გეუნები შენ. სიგრძეში გეუნები. დაანებე დედა ჩემს თავი, კაცო გითხარი უკვე და ეხლა. გავანებო, მაგრამ სპილოზე დიდი ენა აქვსო და. ის ეხლა როგორ იქნება ეგა? ინდური სპილო იხელა თუ აფრიკული სპილო იხელა, ჰა? ეგენი ხო იცი ზომებში განსხვავდებიან, იო? კი, ძო, მაგრამ ის ვიცი ნამდვილად რომ ინდური სპილო იწვრთნება და აფრიკული არა. რა აფრიკული შტერია თუ უძდელი, ჰა? რა თვერი წვრთნება ვითომა. თქვენა ინდური კინოები ხო გიყვართ, კაცო? ხო, არა? აი სულ სიყვარული როა სიმღერები ტაში-ტუში გაუდით და იქა სპილოებიც ამას უყურებენ, გაიგეთ? ჭკვიანები ხდებიან. აბა, ეხლა აფრიკული სპილო რას უყურებს ის უბედური? სადა იქ ან კინო და ან კიდენე ცირკი. გაველურებულები დარბიან ეგენი, კაცო? ეგ აფრიკელები ვერ არიან ყოჩაღები, თორე მაგე კახელებმა მსოფლიოში ყველაზე ჯიუტი ცხოველი ვირი გავწთვენით ჩვენა ბიჭო. სხვანაირად უნდა ეხლა დალაპარაკება, ეგ მიდგომა, მიფერება, ჩახუტება, და იწება ეგრე. ეგრეა ეგა. მიდი თორე ძალიან გადავიჭერე ხლა გააგრძელეთ რა მეთება როგორ გაიტრუნეთ რა იყო წარმაიდგინეთ თუ რა შეაცა. რა ვიცი აბა ისე. მიდი შეგაგრძელე მალე გაინას გონი ქონა აღებული. ვენა ის თუ იცით იხნის კატა კვერცხებით მრავლდება მაგრამ კურტუმო არა აქვს. აი კვერცხებით ამრავლდება მაგრამ კურტუმო არა აქვს რა. რა ხოია. აი როგორ აი. რასი ჩვეულებრივი სიტყვა. მე მოვისმინე, ვერ გევიგე ზამიახა, მე ისა თუ ის არა კვირტუმო. რა კვირტუმო, ჯო? კურტუმო. რა კვირტუმო? ამას უგადაგვაჯიშა მე. კურტუმო თუ არა აქვს, მერე საიდან უშობს იყვერს ერთი გამაგებია. პირიდანი აძრობს ფოკუსნიკივით თუ რა რა. ხო, არ ვიცი, მაგრამ კურტუმო რო არა აქვს. ჭკვიანურია ეგ. ეხლა იგეთი დრო მოიდა იხნის კარტას ვეღარ ენდობა კაცი. ეგ იხნის კარტა კიდე რომელია? რომელია დაზროშობა და ყვიტ ყვიტ ყვიტ. ეგ იხვია ბეცო, იხნის კარტა სხვანაირად არ შევა. ეხლა მე არ გამამდი საერთოდ. მაგრამ ვადექი მიდი აბა გაი არ გამაერი მიდი, მიდი აგე, მიდი მიდი. სად გავიარე? მიდი აი ესე იქ ადი აი გაიარე მაღლა. აჰა. აბა მოტრიალდი აქ ცოტა ხელები აგრე წინ გამოაჭ. ეგ იხნის კარტა. ეგ შეხედე. აგრე შევა იხნის კარტა. ეგეთია რა. მაინც ხარ. მილიონჯერ გითხარი რომ ხალხში მამასხარავებენ. ვინ გვიყურებს კაცო რა ხარ საქართველოს. გავედი მე ერთ. არ სახვიდეთ შემოდაი, არ გამავიჭრა ხალი გეხვეწები რა იქნება. კაცო, საადილი არ გავაცხელო. აგე, რა. ბოლო მაგას გეურები რა საადილი. რა გითხარი აბა? აბა რა უნდა ქრა? მიმზადი გერაცვალე. გევიჭირვებ აგერ როგორ მე და ჩემი ხო იაგა და ჩავამთავრებ ამ მიმოხილვას გაჭირვებით, მაგრამ მაინც. შეგი, დააკვირდი აი რამდენჯერა ვთქვი, რამოდენა ადგილი მეაქვს ალაზანი ჩაივლის. აი უყურე, აი ჩვეულ გამაირბეინებს გაივლის. შენი ხმა ხანდახან ექოსავით მამდის მაგე. წყალგაღმავარ ფაქტიურად. და თავი მაგ მიხედვე საქმეს, ეგეთი ბუტია, მაგრამ თავის საქმე იცის კარგად. ეგე ნახე რა წერია? შოტლანდიაშიაო, კუმაო, კუმა. კუმა. 193 წელი იცოცხლაო. კუ, ბიჭო, კუ. ადრე მოგვიტარა სასღელი თოფიკო ვარ და რა მაქტები ძამია რა ვარც კუები ცხოვრობდა კი უნდა გეეხაჭე 300 წლამდე. რა სიძახი ბიჭო. კუა თუ ყვავი 300 რა ამბავია იო. ბიჭო რა მაინტერესებს თუ იცი? კუ ხო ნელია. ნელი ხო არის. რო ბერდება უფრო ნელდება ნე დაი. რავი აბა ერთი ის ვიცი რომ კუებს და სასწრაფო დახმარებაზე თუ კუები უზით, უფრო მეტი მოკვდებიან. ეგე სანამ ეგენი იქმნიდნენ. მგონი ცოტა დავაწვილეთ ჩვენ და რემ ლაპარაკობ ხენა. ვიძახი მე იზღვინო არის ცოტა მძიმე ქლერტამს. ხო. შეხედე გამოცვლაში თემას შემოძავე. აგერა შეხედე ახლა მაგარი ამბავი გითხრა. იცოდი ეს ამბავი შენ? რა? დაუგვირდი ახლა. რო აფეხა სამი გული გონია. რამოდენა სტენდები ჩაედგმე. დედაუტი რა, ეგ არის, აი, ეგეც რო უნდა ინატრო კაცმა, რომ რვა ფეხა იყო, რომ სამი გული გქონდეს. ერთ ცალი აფეთქავს, მეორე ორი ისვენებს. რა გინდა? რა კარგად გამოიცვალა, კუდან რვა ფეხაზე გადახტა ბიჭი. სულ სხვა ამბავია რა. შენ იცი ρε ზამია და თუ მაგი გულმა შეაწუხა, ზეღა რასაც ამბობდი, მართლა სტენდი უნდა ერას. გადაახვია ეგრე და ეგ რა უბედური რამეა ბიჭო, ჯერა ორგულ ადამიანს ვერ ვიტან. ორგულასა და ამასა კიდე სამი ქონია, თანა რვა ფეხი. რას არც ერთი ხელი, ანუ ჭიქა ეგ ვერ მაგიჭახუნებს და რაც შეფეხება თვინა სამი გული და რვა ფეხი, იო. ამანევე თავი, არ მინდა. მე რვა ფეხა რო იშეგოხეცა, მოდი ერთ ვიზმაგას და ჯიგერს მოგიჭახუნე. არა, ახლა არ შემხვეწნია, მაგრამ რო შემეხვეწოი, ჩემი გული ამბავი ხო ვიცი, მე უარ ვერ ვეტყვი, გაიგე და რა ვაკეთოთ მე და მაგ ჩემი სამა. ისევ თქვენთან ძმაკაცობა მიჩევნია ბიჭებო და ვამბობ რომ ეღვინო არის ცოტა წყალი უნდა გადაუზაო თორე. ხო ხედავ რებს გვალაპარაკებს. ეგერასოლე. კი მართალი ხარ ჩვენთან ძმაკაცობა ჯობია აგერ ბიჭებთან ჩემთან. თორელებთან და რა რო შაკრივო ჯამში 5 გული და 10 ფეხი გააქვთ კაცო თქვენა. რომელი რვა ფეხა გაჯობებთ ეხლა ბოლო აგენა. ეგერასოლე მე მაგვარახია ცხვირვირში. არა ბიჭო და გული ბიჭო. სამოდი ახლა დავლიოთ კაფეზე ყველაფერს რამდენი ხანი არ დაგვილებია, რამდენი საათი გევიდა ვინ იცის უკვე. უნდა დავლიოთ ძმაო, უნდა დავლიოთ, მაგრამ მანამდე ეხლა ხალხი, პატიოსანი ხალხი ჩვენგანა შაირებ ელოდება. შაირებ ელოდება? რომელი ერთ შემახსენე, რომელი შაირები უნდა? რომელი და ბატა და ნიკა რო იყვნენ ამ სააღდგომოთა ქალაქიდან გასულები და მაგაზე რო დავცხეთ გუშინა. მერე დავახარო ზამა, აბა რა უნდა ვქნათ, შეგენაცვალ. აგერ არიან ბიჭები, აგერ ჩვენები და ნუ ხარ დავკარხა დროს ახლა იგინა ის. ხო, ბიჭებო, მიდი წავიდე, აბა ვგლიჯოთ, ჰა.